თითქმის ყველა ინტელექტუალური მუსიკალური მიმდინარეობა და ნამდვილად ყველა ინსტრუმენტი, რომელიც მის სიახლოვესაა, არტურო სანდოვალის ხელში შეუდარებელ მელოდიად იქცევა. თანამედროვეობის ერთ-ერთი ლეგენდარული მუსიკოსი თბილისს არ მამარტოდ ეწვია და მისი ვიზიტი ნაკლებად გაგვიკვირდებოდა, რომ არა სანდოვალის მსოფლიო ტურნეს თბილისური დასასრული. კუბელმა მესაყვირემ გენიალურ კოლექტივთან ერთად თბილისის საკონცერტო დარბაზის სცენაზე ტურნე დაასრულა. ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო, რომ ზაგრების შემდეგ ჩასმულიყო თბილისი და თბილისი არა მარტო ჩაჯდა ზაგრების შემდეგ, არამედ დაიკავა დამსახურებული ადგილი მსოფლიო ტურნეში, ამ გენიალური ჯაზ ჯადოქარის, ჯაზ საყვირის ჯადოქრობა მიდის ახლა სცენაზე, უბრალოდ აი მართლა კომენტარის გაკეთება არ შემიძლია. დღევანდელი თბილისური კონცერტით სრულდება არტურო სანდოვალის ევროპული ტურნე. იგი გაემგზავრება ხვალ დილით კალიფორნიაში. ოდნავ შეისვენებს, მერე გააგრძელებს გზას სხვა კონტინენტებზე. როგორც იცით, ევროპის საგასტროლო ტურნე დასასრულს უახლოვდება და საქართველოსთვის ეს მართლაც დიდი პატივია, რომ მის კალენდარულ დღიურში მოხვდა ჩვენი ქვეყანაც და ნუ ქართველი ჯაზმენებისთვის, მელომანებისთვის მართლაც არაჩვეულებრივი საჩუქარია და ნუ მით უმეტეს ქალბატონებისთვის, რა კი ასე განგება მინივა, რომ დღევანდელ დღეს ყოფილიყო, მე ვფიქრობ, რომ მართლაც სასიამოვნო იქნება. მესაყვირე იმიტომ, რომ მსოფლიოსთვის საკუთარი თავის გაცნობა სწორედ ამ ინსტრუმენტით დაიწყო. თორემ ის, რომ არტურო სანდოვალი საკუთარ კოლექტივში თითქმის ყველა ინსტრუმენტზე ვირტუოზულად უკრავს, ცნობილი ფაქტია. ტურნეს ფარგლებში მუსიკოსის ბენდი თბილისს განსაკუთრებული შემადგენლობით ეწვია. იმას, რაც კონცერტზე იქნება, სიტყვებით ვერ გადმოგცემთ. ამას უნდა მოусმინოთ. არტურო ლეგენდაა და მასთან მუშაობა დიდი გამოცდილებაა. მხოლოდ იმის თქმა შემიძლია, რომ მოხარული ვარ საქართველოში ყოფნით. ეს ჩემი მეორე ვიზიტია და აქაურობა კიდევ უფრო მეტად მომწონს. გრემის 17 გზის ნომინანტი და 9 გზის გამარჯვებული, ბილბორდის ჯილდოს და ემის მფლობელი მუსიკოსი, რომლის შემოქმედებასაც საზოგადოება სცენის პარალელურად ფილმებშიც ეცნობა, ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა კონცერტის დაწყებამდე ჩაწერა. So far we got a great time here. We're about to play in 1 hour. აქ გადასარევ დროს ვატარებთ. ცოტა ხანში დაკვრას დავიწყებთ და დიდი მოლოდინი გვაქვს. მთავარი პუბლიკასთან კონტაქტი და მათი რეაქციებია. How we going to get connected? მუსიკოსის ამომავლო გეგმების შესახებაც გამოვკითხეთ. თბილისიდან სახლში მიეშურება, თუმცა მუშაობას მომავალ ალბომზე და ორი ფილმისთვის მუსიკაზე აგრძელებს. ამ უკანასკნელის ანგარიშზე ისეთი ნამუშევრების საუნდტრეკებია, როგორებიც The Mambo Kings ანტონიო ბანდერასის მონაწილეობით, 1996 წლის ფილმი Mr. Wrong, სადაც მთავარ როლს ელენ დეჯენერესი ასრულებს და 2011 წლის ანიმაციური ფილმი რანგოა. I'm going home, but I'm working in this. სახლში ვბრუნდები, მაგრამ ორ სხვადასხვა რეკორდ ლეიბლთან ვმუშაობ ორი სხვადასხვა ფილმის საუნდტრეკებზე. ასე რომ მხოლოდ კვირა დღეს ვისვენებ და ორშაბათიდან მუშაობას შევდგები. Monday morning I have to start working again. თავად მუსიკოსის შესახებ ბიოგრაფიული ნამუშევარი 2000 წელს გადაიღეს. For Love or Country, The Arturo Sandoval Story, ჯოზეფ სარგენტის ნამუშევარია, სადაც სანდოვალის როლს ენდი გარსია ასრულებს. Oh, he did a great job. He's an incredible actor. ენდიმ არაჩვეულებრივად იმუშავა. ის ფანტასტიკური მსახიობია და თავადაც მუსიკოსია. ასე რომ მე ნამდვილად დავინახე რაღაც ჩემი მის პერსონაჟში. Oh yeah, he did a wonderful job. Wonderful job. კუბელი მუსიკოსის და მისი კოლექტივის მსოფლიო ტურნე თბილისში დასრულდა. ქართულ ქალბატონებსაც მეხსიერებაში კიდევ ერთი ლამაზი დღე დარჩებათ. ჩვენ კი იმედს დავიტოვებთ, რომ მსგავს ლეგენდებს ქართული სცენიდან კიდევ არაერთხელ მოვისმენთ.